Ძალიან მნიშვნელოვანია რომ და დღესაც აღინიშნა რომ სახელმწიფო სტრუქტურებმა აწარმოონ მუდმივი და ძალიან პროაქტიული საინფორმაციო კამპანია რეგიონებში რომ აუხსნათ რა არის ნატო, რა არის ჩვენი თავდაცვის უნარიანობა, რას ვაკეთებთ ყოველდღიურად რომ გავზარდოთ ჩვენი თავდაცვის უნარიანობა. Შესაბამისად ეს იყო ეს შეხვედრა რომელიც ამას ემსახურებოდა, ეს არ იყო პირველი შეხვედრა და რა თქმა უნდა არც უკანასკნელი იქნება. Შეხვედრაზე განხილული იქნა ისეთი საკითხები როგორც არის ნატოში ინტეგრაციის პროცესები, სამინისტროს მიერ მიმდინარე პროექტები და დაგეგმილი პროექტები, ასევე მონაწილეებს საშუალება მიეცათ დაესვათ კითხვები, ესაუბრათ რეგიონში არსებულ გამოწვევებზე და პასუხები მიიღოთ ისეთ კითხვებზე რომელიც მათთვის აქტუალურია. Ჩვენ უნდა გადავეჩიოთ ტრიბუნებიდან საუბარს, ანუ არ უნდა ვისაუბროთ ტრიბუნებიდან, ესეთ დიალოგები არის აუცილებელი. Შეიძლება ძალების ტრანსფორმაციის ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ახალი კონცეფტი, ჩვენ ვქნით თავდაცვის სისტემა, სადაც თავარი შემქმნელი, თავარი მონაწილე ამ თავდაცვის სისტემის შექმნისა არის საქართველოს მოქალაქე.